გაგაგვიძებს და ახლაც შაძინებულს დილით გაწამებულს უძილობას უებრძოდი და კიდე მაგუჯარას მას რო გაიგებ ხო საშინელება კიდე უარესი იცი რა არის მთელი ღამე რო ათანებ უძილობა რო გაქვს და ეს მაგუჯარა მე მაინც რო რეკავს ყოველდღიოს და მაინც გასაგუძებელი რო ხარ ბიძინა ყველაზე კაი დილო და სწორედ ამიტომ ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში გვინდა ვისაუბროთ უძილობაზე მის გამომწვევ მიზეზებზე და ამასობაში უნდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს და უცხოთ რომ დღეს ხუთშაბათია აშენდა ქვეყანა ჩვენ უყურებთ დღიშეუს კლინიკას დაბრუნდით ჩვენ ასე ვთქვათ ეთერში ერთი კვირის შემდგომ და ჩვენ საუბრობთ უძილობაზე ამ უსერიო ზულოს პრობლემაზე შეიძლება ასე ითქვას და მის მკურნალობის მეთოდებზე და რა შესაძლებლობები არსებობს საქართველოში უძილობის მართვასთან დაკავშირებით. ხო და რაიმე კონკრეტული მეთოდებიც და შესაძლებლობებიც არსებობს ბიძინა ექიმო? საქართველოში ხდება ძილის დარღვევის მკურნალობა, მისი ასე ვთქვათ დიაგნოსტიკა, შესაძლო მიზეზების დადგენა და შესაბამისად მე უკვე სწორი რეკომენდაციების და მართვის პრინციპების და ამისთვის ჩვენ კეტრინი გავუშვით დავალება მივეცი მას. მადლობა შენ რომ ბოლო-ბოლო გამარკვიეს, ესე იგი რამჭირს და იმედე დავიძინებს აბა. ნახოთ სიუჟეტი. ნახოთ. მოკლედ აი მოვედით იქ სადაც თურმე ძილის დარღვევებს მკურნალობენ. საინტერესოა რა მეთოდებით როგორ ხდება ან რა პროცედურები უნდა გავიაროთ იმისთვის რომ მოხვდეთ იქ სადაც ჩვენს ძილს მოაწესრიგებენ და დაარეგულირებენ. გამარჯობა, მე მგონი არ დამიგვიანია. გამარჯობა. მოგძანდით. რამ შეგაწუხოთ, რატომ მოხვდეთ ჩვენ? ჩემი პრობლემა და ჩივილი გამომდინარეობდა და გამომდინარეობს წლების განმავლობაში პროფესიიდან გამომდინარე, რომ მქონდა ესეთი სპეციფიური რეჟიმი, კადრიკი ძილის სამსახურიდან გამომდინარე და 5:30-ზე სტაბილურად მიწოდა გაღვიძება წლების განმავლობაში. გეშველებო თქო რა მე. გასაგები. გეშველებოთ კი. ყველაფერი არც ისე ცუდად არ არის. დამაგარია. მაგრამ ჩვენ რეალურად უნდა გავიგოთ თქვენი ძილის ისტორია. ამისათვის ჩვენ გვაქვს პირველი ეტაპი გამოკვლევების, რომელსაც ეწოდება ეგრეთ წოდებული აქტიგრაფია, ანუ ეს არის საათის ტიპის ძალიან მარტივი გამოკვლევა, რომელიც თქვენ არავითარ დისკომფორტს არ შეგიძლია. ეს იქნება საათი, რომელიც მოთავსდება თქვენთვის არადომინანტურ, ანუ იმ ხელზე, რომელსაც თქვენ ნაკლებად იყენებთ. ამ შემთხვევაში მარჯვენა, იმიტომ რომ საათია. კი ბატონო. ეს საათი იწერს თქვენს მოძრაობებს, არა ყოველ ესე ვთქვა ხელის გაკნევას, არამედ თქვენს მოძრაობას. რამდენად მშვიდად გძინავთ თქვენ რეალურად? ანუ ეს 24 საათზე მონიტორინგს აკეთებს. ეს გიგენტია 24 განმავლობაში. კი ბატონო. შესაძლოა თქვენ წლებით ლოგინში აპირებთ დაძინებას, დამიფიქსირებთ ამას ღილაკზე ზეწოლით. ან თქვენ დაწერთ. იგი მას აკეთებთ ადგომის დროს თქვენ ადაკით და დამიფიქსირებთ ღილაკით. ფაქტობრივად თქვენ ეს იწერს ჩვენს ისტორიას. კი ბატონო. პაციენტი ხდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვჭირდება პოლისომნოგრაფიული კვლევის ჩატარება, ანუ ღამის ძილის შესწავლა. პაციენტს უმაგრდება. კი ბატონო. დაახლოებით 12 საათი, ანუ თქვენ საღამოს მოდიხართ, გიმაგდებათ აპარატურა, სპეციალური, ხდება ჩართვა მონიტორზე. ჯერ თავისუფლად ხართ, შეგიძლიათ ტელევიზორს უყუროთ, როგორც თქვენ კომფორტია. ცხოვრობთ? ამით არ ყოდი უარ, ხო არ დავრჩე? შეგიძლიათ. ესენი რა არის? ამით მაკურდებიან? კი ბატონო, ეს არის მოძრავი კამერა იმისთვის, რომ ჩვენ თუ ღამე რაიმე დამატებით დაგჭირდება ან თქვენ რამე მოძრაობას ასრულებთ ძილში. ეხლა ხედავენ? ეხლა ხედავენ, კი. ასევე ორი კამერა გაფიქსირებთ ზემოდან. ყველა ეს კამერა არის ღამის ხედვისაც. პაციენტები უმეტეს შემთხვევაში რჩებიან ერთი დღე ღამე. მაგრამ არსებობს რაღაც გარკვეული შემთხვევები, როდესაც ჩვენ შეგვიძლია უფრო ხანგრძლივადაც დავიტოვოთ პაციენტები, ჩვენ ამის საშუალება გვაქვს აბსოლუტურად სრულყოფილად. ეს არის ეგრეთ წოდებული full face-ი, ანუ მთელი სახის ნიღაბი, თუმცა ნიღბები არის რამდენიმე სახის, ეს არის ცხვირის, კიდევ უფრო პატარა. ამის ასს უწყობს ხელს ან როდესაც ჩვენ ყავს პაციენტი, რომელსაც აქვს ღამე სუნთქვის გაჩერების შემთხვევები. არსებობს ესეთი აპარატი, CPAP ეწოდება მას, რომელიც ჟანგბადს აწოდებს წნევით პაციენტს. იმედია მეც ბოლო-ბოლო დავიძინებ თქვენი და ამ საათის დახმარებით და მიხარია რომ ეს ოთახი არ დამჭირდა და აქ მონიტორინგი აი ამ ძალიან ბევრი კამერის მეშვეობით. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენ ჩვენ ამ ყველაფერს გავარკვევთ და თქვენ აქ მას აღარ დაგჭირდება. მე დიდი იმედი მაქვს. ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის. პირველად მიკეთია 2 საათი. ნელ-ნელა ვეჩვევი და სწორედ აი ამ საათის და პროფესიონალების დახმარებით იმედი რომ ჩემი ძილთან დაკავშირებული პრობლემები ასე ვთქვათ მოგვარდება და ხუთშაბათს დღიშეულს კლინიკაში უკვე ერთად შევაჯამოთ ჩემი ძილის ისტორიას და შედეგებიც გვექნება. ასე რომ წავედით და იქნება დავიძინე. ფსიქოლოგიურად იმოქმედოს ახლა ამ საათი მიკეთია. წავედით.